მე ვარ ქართველი, სულით ხორცით და არა ვითარი მაშა სადამე. შემსწრე ვარ ოშკის ქვალთა ბორძიქთა არ და მithმიარ რწმენის სადავე. მე იმ გენის ვარ, ვინაც ღრუბლებში ჰკვეთა გუმბათი სვეტი ცხოველის, მქონდა უფლისგან სვე და ნუგეში და ჟინი ბრძოლის, მესხის, ფხოველის. მე ვარ დიდგორი, მე ვარ ასპინძა და მომხდურს დღესაც ვკაფავ ხერთვისთან მე. მკვდრეთით აღმდგარს მტერი რას მიზამს, ჩემს სისხლს ძარღვებში თერგი ერთვისთან. მე ფარსმანი ვარ და ვუმზერ კოლხეთს, ის ვინც წამლეს და რომ ვერ მოწამლეს. ლოცვა ვარ დღესაც ჯოჯოხეთს რომ ჰკვეთს 100,000 მტკვართან მოწამის. მე ვარ ავთანდილ, მე ვარ ტარიელ, ვირჩენ ბალახით ნაკაწრებს ვეფხის, ვატარებ ქარქაშს მუდამ ცარიელს, მარჯვენით ჭედურს სადარებს მეხის. მე ვარ ოპიზა და მე ვარ ხანძთა, არტანუს ვაწვდენ ღაღადს ზარების, მაჯებით დამაქვს წარსულის განცდა და გორის ციხე სავსე ბზარებით. მზეს რომ უღიმის, ეს მე ვარ ცოტნე, და ცისხლ მდინარიც აქ ვარ ილია და დექ მამულო, ითმინე ცოტაც ვიდრე ნისლები გადაივლიან და ვიდრე ვახტანგს წვილისარს მესვრით დაფიქრდეთ იქნებ რა გსურთ მანამდე, საზღვრებს რად უმზერთ, გამიდგამს ფესვი ნიკოპსიიდან დარუბანდამდე.